დღევანდელ გადაცემაში ჩვენ გამოვეხმაურებით ამბავს, კერძოდ ამბავს, რაც შეეხება პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გავრცელებას, მორიგ შემთხვევას, რაზეც ლაპარაკობს თავად პირი, რომელსაც ესახება და არის პოლიტიკოსი, არის ქალი, ამაზეც ითქვა და იყო აქცენტი. ჩვენს დღევანდელ სტუმარს წარმოგიდგენთ, ლიკა საჯაია. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საპარლამენტო მდივანია ჩვენი სტუმარი, ქალბატონო ლიკა, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა მომბრძანებისთვის და შეიძლება ითქვას სტაჟიანი ბრძანდებით ამ სფეროში და ამ საკითხზე და ასევე იმ ბრძოლაში, რაც უკავშირდება ასევე კამპანიას ეს შენგეხება, რომელიც კვლავ და კვლავ იძენს ხოლმე აქტუალურობას, არ კარგავს ერთია, მაგრამ როცა ასეთი შემთხვევა ხდება, კვლავ და კვლავ აქტუალურდება ეს საკითხი. გამოხმაურება იყო ძალიან უარყოფითი, იმის და მიუხედავად ვის რა შეხედულება და მოკიდებულება შეიძლება ჰქონდეს კონკრეტული პოლიტიკოსის მიმართ. და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ძალიან დადებითი მოვლენა, რომ საზოგადოებისთვის ეს არის ცალსახად უარყოფითი და მიუღებელი ფაქტი. ეს არ ხდება პირველად, ეს არ ხდება მხოლოდ პოლიტიკოსის წინააღმდეგ, თუმცა როგორც წესი გარკვეულ რაღაც სიუჟეტს უკავშირდება ხოლმე რაღაცის ლოგიკურ ნაწილად ჩანს. ვერაფრის მტკიცებას ბუნებრივი ახლა ვერ დავიწყებთ, გამოძიება მიმდინარეობს როგორც ვიცით და მინდა როგორც კამპანიის წარმომადგენლის, როგორც ასე ვთქვათ, ცალკე პირის თქვენი პოზიციის შესახებ ბრძანოთ. ძალიან სწორედ აღნიშნეთ ნინო, რომ სამწუხაროა, რომ ეს კამპანია არ კარგავს აქტუალობას და უკვე რამდენიმე წელია ჩვენ გვიწევს განცხადებით მუდმივად გამოვეხმაუროთ სხვადასხვა ცნობილი და აქტიური ადამიანების წინააღმდეგ მიმართულ ამ კამპანიას, როდესაც როგორც წესი მათ მიერ კრიტიკულ განცხადებებს, მათ მიერ აქტიურობას მოყვება ხოლმე სწორედ ფარული ჩანაწერების გავრცელება. და ერთგვარად შეიძლება ითქვას, რომ მოლოდინიც კი გვაქვს, როდესაც კონკრეტული პირი ხელისუფლების გავლენიანი წრეების მისამართით გამოთქვამს ძალიან მწარე კრიტიკას, რომ სულ ცოტა ხანში და დაიდოს მის წინააღმდეგ გარკვეული ტიპის აი ეს ძალიან სამარცხვინო და ბინძური კომპრომატები. ამიტომ ამას ალბათ ერთი რამეც უწყობს ხელს სამწუხაროდ, ეს არის დაუსჯელობის სინდრომი. მიუხედავად ჩვენი არაერთი გავრცელებული განცხადებისა, არ გვახსოვს, რომ არც ერთი ასეთ გახმაურებულ შემთხვევაზე გამოძიება წარმართული იყოს და დამნაშავე პირები დასჯილიყვნენ. როგორც წესი ხდება ხოლმე, რომ მაღალ პოლიტიკური თანამდებობის პირები აიღებენ პასუხისმგებლობას, იტყვიან რაღაც საქმეს პირად კონტროლზე აიყვანენ და აუცილებლად იქნება გამოძიებული, თუმცა შემდეგ უკვე ვერ ხედავთ ჩვენ ვერანაირად ამ შედეგს და ეს დაუსჯელობის სინდრომი იწვევს წახალისებას, იწვევს კლავჩადენას ამ დანაშაულის და რაღაცა ქართული პოლიტიკის ერთგვარად შემადგენელ ნაწილად იქცა. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ეხლაც მოუწოდებთ სამართალდამცავ ორგანოებს, რომ გამოიძიონ ეფექტურად ეს დანაშაული, თავად პარლამენტის წევრმაც მიმართა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს მთავარ პროკურორს გამოძიებას, მაგრამ სიმართლეს ვიტყვით, რომ თუ კი იმ ტენდენციას გავითვალისწინებთ, რასაც ადგილი აქვს, მაინცდამაინც დიდი იმედი არც ამ შემთხვევაში შეიძლება გქონდეს, რომ საქმე ბოლომდე იქნება მიყვანილი, მით უმეტეს, რომ კიდევ ვიმეორებ, ყოველთვის გარკვეულწილად ხელისუფლების გავლენიან წრეებს კრიტიკას უკავშირდება ხოლმე ეს საქმე და ლოგიკურად ჩნდება სწორედ ეს კითხვა და ეს აზრი, რომ ხომ არ არის ამ ყველაფერში თავად ხელისუფლების ხელით ჩარეული. გამოძიება იწყება ხოლმე, ხო, ეს სწორად აღნიშნე თქვენ ეფექტიანობაზე, თუმცა გარკვეული პირების პასუხისმგებლობის საკითხი დგება, თუმცა რა არის ის, რასაც თქვენ თვლით არასაკმარისად ეფექტიანად? ნებისმიერი დანაშაულის აღკვეთას, როგორც გამოძიებას, ესევე პრევენციას ჭირდება პოლიტიკური ნება. როცა გარკვეულად ტენდენციური ხასიათის არის ერთის მხრივ ის, რომ ხელისუფლების წინააღმდეგ გაკეთებული განცხადებების შემდეგ ჩნდება ხოლმე ეს ჩანაწერი და მეორეს მხრივ, როდესაც გადავხედავთ საქმეს და არც ერთი ეს ფაქტი არ არის გამოძიებული, ამ შემთხვევაში ჩვენ ვიტყვით, რომ პოლიტიკური ნების ნაკლებობასთან გვაქვს საქმე და ეს პოლიტიკური ნების ნაკლებობა ვლინდება არამხოლოდ დანაშაულის გამოძიებასთან მიმართებით, არამედ იგივე კანონმდებლობის ცვლილებასთან დაკავშირებით. თქვენ გახსოვთ
ჩვენს მსმენელსაც ჩვენ რამდენი წელია საკონსტიტუციო სასამართლოში ვასაჩივრებთ იმ კანონს, რომელიც აძლევს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს უფლებას და საშუალებას უკანონოდ მოიპოვოს ჩანაწერები, მაგრამ ძალიან არ უნდა ამ ყველაფრის დათმობა ხელისუფლებას. პარლამენტი არის მოპასუხე მხარე, თუმცა ამ პროცესში ძალიან აქტიურად მონაწილეობს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მოწმის სახით. ანუ ამ შემთხვევაში საერთო პოლიტიკური ნება უნდა იყოს გამოხატული, რომ ამ ყველაფერს დაესვას წერტილი. ეს რასაკვირველია, არ არის მხოლოდ ამ ხელისუფლების პრობლემა და თავად იმ პირმა, ვისაც გავრცელდა ჩანაწერები, ესეც აღნიშნა, რომ წინა ხელისუფლების დროს იყო დამზადებული და უბრალოდ ამ ხელისუფლებას შენახული ჰქონდა და გავრცელა. ეს, რა თქმა უნდა, ერთი და იგივე სიმძიმის დანაშაულია, რომ ისჯება როგორც უკანონო ჩანაწერის დამზადება, ასევე მისი გავრცელება. ამიტომ მევიტყოდ, რომ მთავარი პრობლემა არის პოლიტიკური ნება, რომ ერთხელ და საბოლოოდ ამ ქვეყანაში წერტილი უნდა დაესვას ამ ძალიან ბინძური მეთოდებით ბრძოლას, რომელიც იყენება პოლიტიკური ანგარიშსწორებისთვის. Და ესეც აღნიშნავთ, რომელსაც აქვს მსუსხავი ეფექტიც. იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ერთი ადამიანის დაშინება, ეს არის ხომ გზავნილი ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვინც გადაწყვეტს, რომ იყოს კრიტიკულად განწყობილი. დიახ, ამ ამბავს აქვს კონტექსტი, მრავალშრიანი კონტექსტი, ერთ-ერთი მთავარი, რა თქმა უნდა, არის პოლიტიკური და ეს პოლიტიკური კონტექსტი თავის მხრივ უკავშირდება სასამართლოს საკითხს, სასამართლოს სისტემაში მიმდინარე პროცესებს, იმას, რაზეც გუშინდლის ჩათვლით ამ ეთერშიც ვლაპარაკობდით და არ ვიცი, გასული წელიც ამ თემაზე საუბრით დავასრულეთ, ამით დავიწყეთ, შეიძლება ითქვას ეს წელიც, და ვაშუქებთ პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში, რადგან ბევრი ადამიანი, მათ შორის სამოქალაქო საზოგადოება, ის ნაწილი და პირველ ყოვლისა საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც წარმოდგენილია კოალიციაში, გულისხმობ არასამთავრობო ორგანიზაციებს და მოუკიდებელ და გამჭვირვალე მართლმსაჯულების კოალიციაში გაერთიანებულებს, მიუხედავად იმისა, ასე ვიცით, რომ კონკრეტულად თქვა ახლა მიმდინარე პროცესში მონაწილეობაზე სამუშაო ჯგუფის ფორმატში უარი განაცხადეთ, თუმცა ეს არნიშნავს, რომ ასე ვთქვა, პასიურობთ და გამოხატავთ პროტესტს, გაქვთ კონკრეტული პოზიცია ამაზე და ეს არნიშნავს, რომ რომელიმე ნაბიჯზე ხელისუფლების ან რომელიმე ნიუანსზე თუ დეტალზე პროცესის რეაქცია არ გექნებათ ან თქვენი პოზიცია. ყველაფერ ამას აქვს ძალიან კონკრეტული კონტექსტი მართლაც და ესეც გასათვალისწინებელია და ასეთ სკანდალებს დავარქმევ, ხო, მოდით, აქვს როცა პირადი ცხოვრების ამსახველი მასალის გავრცელება ხდება რაღაც ფორმით, მცირე მასშტაბით თუ უფრო დიდი მასშტაბით, ყოველთვის ეს უკავშირდება როგორც წესი უმრავლეს შემთხვევაში, თუ ვიღაცის რაღაცა პირადი ცხოვრება და პირადი ურთიერთობების ამბავი არ არის კიდევ, უკავშირდება პოლიტიკურ პროცესებს და ამა თუ იმ ადამიანის პოლიტიკურ პოზიციას, გააქტიურებას და ასე შემდეგ. თუმცა ეს აბსოლუტურად არაფერს ცulis იმ თვალსაზრისით, რომ ეს არის დანაშაული, არ ამსუბუქებს, ბუნებრივია. ამის შესახებ გუშინ განაცხადა პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორმა თამარ ქალდანმაც და კერძოდ მან განაცხადა შემდეგი: რამდენიმე წლის წინ ქართულმა საზოგადოებამ ძალიან მკაფიო პასუხი გასცა პირადი ცხოვრებით, შანტაჟით და მანიპულირებით საკითხს. ეს არის მანიპულირების საკითხს, ეს არის მიუღებელი, ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს, ვინც თუნდაც გაუფრთხილებლად მით უმეტეს თუ განზრახავრცელებს მსგავს ჩანაწერებს, რომ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. აქედან გამომდინარე მოუწოდებ ყველას არ გახდნენ ასეთი ტიპის დანაშაულების თანამონაწილენი და მესამე, მე ყველას ვურჩევ ვდი, რომ დაუდასტურებელ შეუმოწმებელ ვიდეოებთან დაკავშირებით კონკრეტული ადამიანების იდენტიფიცირებისგან, როგორც ფართო საზოგადოების, ასევე კონკრეტული ინდივიდების ინტერესების დაცვის მიზნით, ყველამ თავი შევიკავოთ. ჩვენ დღეს გვქონდა კომუნიკაცია ბატონ ჭიჭინაძესთან, დეპუტატ დავით ჭიჭინაძეზე ალაპარაკი და სხვა პირებთანაც. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააკეთა განცხადება, რომ ისინი სამართლებრივ რეაგირებას განახორციელებენ, მზად ვართ დავეხმაროთ კონკრეტულ ადამიანებს, ვიმედოვნებ რეაგირება იქნება მყისიერი. და წერტილი დაუსვა 60-მდე შანტაჟის საკითხებს, თქვა ქალდანმა. თუმცა ეს ის შემთხვევა არის, ასევე აქ დეპუტატ ჭიჭინაძე ახსენა, მაგრამ
თავად და არავისთვის არის დაფარული, ამიტომ ვიტყვი, იქ იყო ის ლაპარაკი სოციალურ ქსელებში, რომ საერთოდ არ ვახსენოთ და თავად პოლიტიკოსი რეკა ბესელია ამბობს, რომ ეს თვით თავად ახდენს იდენტიფიცირებას და წუხალ გვიანღამით, თუ რა ქვია, გამთენიას რა დროც იყო, გავრცელა განცხადება თავის გვერდზე, რომელსაც ასევე გაგაცნობთ, როცა ასეთი ვითარება რა აზრი აქვს, თუ მაინც მნიშვნელოვანია იმის დაცვა, რაზეც ლაპარაკობს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი. ანუ ამ შემთხვევაში ეს იდენტიფიკაცია, ასე ვთქვათ, საჯაროდ პირისა, რომელიც შეიძლება სავარაუდო მსხვერპლი იყოს. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თვითონ ქალბატონმა ეკაბესელიამ აღნიშნა და ეს ფაქტი, იგი გამოეხმაურა საკმაოდ ვრცელი განცხადებით. და ეს არ არის ალბათ ხომ თავარი პრობლემა, მოახდენთ თუ არ ვის იდენტიფიცირებას, თავარი პრობლემა არის სწორედ ის, თუ რატომ გავრცელდა ეს ფაქტები და თვითონ პარლამენტის წევრიც უკავშირებს მის წინააღმდეგ დაგეგმილ ძალიან ბინძურ კამპანიას, რაც დაიწყო სწორედ მას შემდეგ, რაც საკმაოდ კრიტიკული და პრინციპული პოზიცია დაიკავა სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებულ საკითხებზე და იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარეობის თანამდებობიდან გადადგა, სწორედ იმიტომ, რომ პარლამენტს არ ქონოდა შესაძლებლობა დაემტკიცებინა იუსტიციის საბჭოს მიერ წარდგენილი სია და ამ ფაქტს უკავშირებს თავის დეპუტატის ამ ბინძურ კამპანიას და მისი შემა დგენა ნაწილად განიხილავს ფარული ჩანაწერების გავრცელებას. სამწუხაროდ არც ეს არ არის უცხო ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენ არაერთხელ ვართ შემსწრე, როდესაც არამხოლოდ პოლიტიკოსებს, არამედ იგივე არასამთავრობო ორგანიზაციების წევრების თუ ლიგბდერების წინააღმდეგ იგეგმება ხოლმე ეს კამპანია, სოციალური ქსელებით ვრცელდება, ძალიან შეურაცხყოფელი გამონათქვამები, შარჟები და ეს ყოველთვის იმგვარად უკავშირდება ხოლმე ხელისუფლების წინააღმდეგ გამოთქმულ კრიტიკულ განცხადებს, რომ ყოველთვის ჩნდება განცდა, რომ ამ ძალიან ცუდი კამპანიის უკან დგას სასამართლო. ფიქრობთ, ეს უფრო მთავარია ახლა, ვიდრე იგივე პირის იდენტიფიკაცია? არ გავამჟღავნოთ. ხო, რამდენჯერმე ვახსენეთ ეკაბესელიას განცხადება და მინდა რამდენიმე ნაწყვეტი წავიკითხო ეთერში. საჯარო პირია, საჯარო განცხადებას ავრცელებს და უკვე ესე ვთქვათ, გავრცელდა კიდეც მედიის საშუალებით. შეგახსენებთ, რომ ლიკა საჯაია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საპარლამენტო მდივანია დღეს რადიო თავისუფლების დილის საუბრების სტუმარი. 2988-327 ჩვენი ტელეფონის ნომერი, შეგიძლიათ საუბარში მონაწილეობა და თქვენი პოზიციის გამოხატვა 2988-327. ღია წერილი საზოგადოებას ეკაბესელია წერს თავის გვერდზე, გადავწყვიტე მოგმართოთ პირდაპირ ღია და შეუფერადებელი ემოციით. მიმართავი იმას პირველი მიმართავ იმას, ვინც დგას მორალური ტერორის უკან, ისიც ამ საზოგადოების ნაწილია და მინდა ვუთხრა, მიზანს ვერ მიაღწიე. ვერ შეძლებ ჩემს გაჩერებას, გაჩუმებას, გაუჩინარებას. ვერ შეძლებ ჩემში გააღვიძე ახალი ეკა, რომელსაც უფრო მეტად გამომყარე საკუთარი თავის რწმენა, ვალდებულება და პასუხისმგებლობაც, რომ მას სხვების დაცვა საკუთარ თავზე მეტად შეუძლია. შემდეგ ის მიმართავს ოჯახს, ქალებს და ასე შემდეგ, ოჯახს ბოდიშით, იმის გამო რაც გადაიტანეთო. და შემდეგ წერს თავად ამ ასე ვთქვათ მასალაზე, ახლა მიმართავ ყველა დანარჩენს. შინაარსში ასახსნელი არაფერია, რაც გავრცელეს ფორმა ამაზრზენი, ოჯახური თანაცხოვრების ხელყოფა და ფარული კამერით შეჭრა პირად სივრცეში, სადაც არავის არასოდეს არაფერი ესაქმება, ის რაც ხელშეუხებელია. ამას ჩადიოდა ყველა საჯარო პირის მიმართ სააკაშვილის რეჟიმი, მან შექმნა სისტემა, რომელიც ადამიანის ღირსებას ფეხქვეშ თელავდა, ანადგურებდა ფიზიკურად და მორალურად ადამიანი როგორც ღირებულება არ არსებობდა. სწორედ იმიტომ, რომ ამის ატანა და შეგუება არ შემეძლო, გამოვიხურე, იმაზე უფრო კომფორტული კაბინეტი ვიდრე მქონდა და მიმზადებდნენ და გავედი ქუჩაში ბარიკადებზე. შემდეგ ეს ხსნის პერიოდს რაც არის, როგორც შემდეგ ეს აისახა მის ოჯახის წევრებზე, ასევე აღწერს 2012 წლის 1 ოქტომბრის მნიშვნელობაზე წერს ბიძინა ივანიშვილთან მისვლაზე, ძალიან ვრცელი განცხადებაა და ამიტომ ესე მივყვები, რომ დამარცხდა ყველაზე სასტიკი რეჟიმი 1 ოქტომბერს და ბოლოსკენ მინდა ჩავიდე, სადაც უკვე დღევანდელ მის პოზიციაზე და გადაწყვეტილებაზე ამბობს. მე 7 წლის თავზე ვწყვეტ შიგნით ამაზე საუბარს. იმაზე, რაზეც როგორც თვითონ აღწერს, შიგნით უწევდა ბრძოლა, წუხილს და სამდურავს და საჯაროდ ვამბობ, საკმარისია. სახელი დავარქვათ ყველაფერს, მოძალადის რეინკარნაციამდე მანძილს ვამცირებთ მათივე ანასხლეტების შეფარებით.
Am dros ki namdes vat kinet guli usamarta chueni ve tanamebrzos. Ai ratom ar sheidzleba am rejimis msakhurni gamovatsxadot. Mskhverpolat da vatsinaurot mosamartlis mantiis rolshi. Me amas ver shevegvebodi. Kidev ertkhas shevexe shishval sadenebs da vtkvi rom ar davixeb ukan am brzolashi. Es jgupi sakmaot pesob gadgmulia da ibrzus qvala formit. Es moraluri terrorits amis natsili mgonia. Chemi pasukhi ar vapirebdi politikuri dghis tsasrigit tskhovrebas da es mqarat mkhona gadatsqotili, magram isev mat maizules da akhla მიფრთხილდით. Ჩვენ თქვენ დაგამარცხებთ, იმიტომ რომ მე დავამარცხეთ ჩემში ყველა შიში ერთის გარდა. Galaktionis enit rom gadmovtsa me meshinia imgvar sitotskhlis sikvels rom gavs da uaresi amitomats ertad tsavida tsina chveni tavisupleba da samartinanoba ertad movipovot es aris ekabeselias mier gavtselebuli ganchadeba ghia tserili rogorts is uzodebs sazogadoebistvis da es gavtselda tsukhal guyanghamit chven dges laparakobt პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლებაზე, რომელიც უნდა იყოს დაცული და რომელიც ყოველ ჯერზე და რამ როგორ თქვა, სისტემატურად შეიძლება ითქვას, შეგვახსენებს რეალობა, კონკრეტული ადამიანები, ქცევა მათი და ასე შემდეგ, რომ ის არ არის დაცული და მნიშვნელოვანია ასეთი რამ შეიძლება და ასეთი დანაშაული მოხდეს. Magram, რამდენად მიუღებელიც უნდა იყოს ახლა დანაშაული ხდება, თუმცა მნიშვნელოვანია მასზე პასუხი სახელმწიფოსი და რომ ეს პასუხი უნდა იყოს ეფექტიანი, სწორედ ამაზე ვლაპარაკობთ ჩვენ სტუმართან ერთად. ლიკა საჯაია ბრძანებს, რომ ეს რეაგირება არ არის ეფექტიანი და არ ახდენს ბუნებრივია მნიშვნელოვანია პრევენციისთვის, რომ სხვებისთვისაც იყოს ეს გასაგები და იყოს მაგალითი. საინტერესო არის, ხო, მსმენელს მოგმართავთ კიდევ 2983-327-ზე შეგიძლიათ დაგვირეკოთ. რამდენად ადეკვატურია ეფექტიანადაც რომ იყოს გამოყენებული და გამოძიებული რომ იყოს ასეთი საქმეები სრულფასოვნად, გულისხმობ არა ჩანაწერის დამდებს, თქვათ, ქსელში, არამედ შემსრულებელ დამკვეთიანად, ასე ვთქვათ, ამბავს, ამბის გამოძიებას, რამდენად ადეკვატურია კანონმდებლობა ასეთი დანაშაულის მიმართ. აი, პირველში უშუალოდ სანამ კანონმდებლობაზე გიპასუხოთ, ერთი რამეს მინდა აუცილებლად აღნიშნო, რომ ძალიან ხშირად ეს ყველაფერი აქტიური ქალების მიმართ ხდება ხოლმე, ამ ჩანაწერების გავრცელება ხშირად ის იქნება ეს პოლიტიკოს საზოგადოების აქტიური წევრი, რაც კიდევ ერთხელ უსვამს ხალხს, რომ ეს არის ერთგვარი დაშინება ყველა იმ ქალის მიმართ, რომელიც ცხოვრობს საზოგადოებრივად აქტიურად და გადაწყვეტს, რომ კრიტიკული აზრი დააფიქსიროს. თუმცა მე ვიტყოდ, რომ საზოგადოების რეაქციაც, მედიის რეაქციაც არის განსხვავებული, ვიდრე იყო თუნდაც რამდენიმე წლის უკან, რაც მედიაც მაქსიმალურად ცდილობს პერსონალ მონაცემთა ინსპექტორის განცხადების გარეშეც, რომ არ მოახდინოს პირის იდენტიფიცირება, სადაც ეს საჭირო არის. საზოგადოებასაც ძალიან უკვე მკვეთრი დამოკიდებულება აქვს, მას აღარც კი აინტერესებს ეს ჩანაწერები და პირიქით პროტესტსაც იწვევს ერთგვარად, იგივე ამ კონკრეტულ ჩანაწერზე, მაგალითად ყველა აღნიშნა აბსოლუტურად მისი პოლიტიკური შეხედულებისა იგივე სოციალურ ქსელშიც, პირად ურთიერთობაში, რომ ეს არის მიუღებელი. ანუ საბოლოოდ ყველა, ესე უხეშად რომ ვთქვათ, ვისწავლეთ ჭკუა ხელისუფლების გარდა, ერთადერთი ხელისუფლებაა, რომელიც არ ავლენს პოლიტიკურ ნებას, რომ ეს ყველაფერი აღიკვეთოს. კანონმდებლობას რაც შეეხება, ჩვენ ერთხელ უკვე გავასაჩივრეთ, როგორც ის საკონსტიტუციო სასამართლოში და საკონსტიტუციო სასამართლომ 2016 წელს აღნიშნა, რომ ის კანონი, რაც ჩვენ ქონდა, იყო შეუსაბამო კონსტიტუციასთან და ევროპულ სტანდარტებთან, და შემდეგ უკვე პარლამენტმა მიიღო კანონი, რომელთაც უნდა მოსულიყო კანონმდებლობა შესაბამისობაში საკონსტიტუციო სასამართლოსთან, და მთელი ამ კანონის არსი ის იყო, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სისტემაში შემავალი დეპარტამენტი გარდაქმნა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სისტემაში შემავალ სიპად, საჯარო სამსახურის იურიდიულ პირად. დღეს კვლავ მიდის საკონსტიტუციო სასამართლოში ეს საქმე, საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია, სწორედ რამდენიმე დღის უკანაც იყო ეს პროცესი ჩანაშნული,
და ჩვენ ამ შემთხვევაში წარმოვადგენთ 300-ზე მეტ საქართველოს მოქალაქეს, რომელსაც შეიტანა ეს საარჩევნო საკონსტიტუციო სასამართლოში და კვლავ ვცდილობთ, რომ დავარწმუნოთ სასამართლო კანონმდებლობის შეცვლის აუცილებლობაში. ძალიან საინტერესოა, რომ ჩვენ ბოლოს ვყავდა ჩამოყვანილი უცხოელი ექსპერტი, რადგან ამ სასამართლო პროცესზე მუდმივად ვისმენთ იგივე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან განცხადებს, რომ მათ იმდენად კარგად აქვთ ეს სისტემა ყობილი, რომ შეუძლებელია პერსონალურ მონაცემთა ინსპექტორისად შეუტყობინებლად მათ რაღაცა პარალელური მოსმენები განახორციელონ, რომცა ტექნიკურად შეუძლებელი ჯდება ძალიან ძვირი თანხა, რომ შეუძლებელია ისინი ამ ჩვენ მონაცემთა ბანკებს ინახავდნენ რამდენიმე ვერსიას, აქვთ მხოლოდ ერთი ვერსია, რომელიც ასევე ინსპექტორის მხრიდან ძალიან მკაცრად კონტროლდება და ჩვენ სასამართლოს მიმართეთ თხოვნით, რომ დავაყენოთ შუამდგომლობა, რომ ჩამოსულიყო ნეიტრალური ექსპერტი ევროპელი, რომელიც ამ ტექნიკურ საკითხებსაც გასცემდა პასუხს სამართლებრივ საკითხებთან ერთად. მოწვეული ყავდა ადამიანი, რომელიც მუშაობდა ყველაზე უფრო ისეთ კომპანიებში, ცნობილ კომპანიებში. იგი არის იყო ევროკავშირის არაერთი პროექტის ექსპერტიც და არის სასამართლო ექსპერტი კომუნიკაციების დარგში და ძალიან საინტერესო იყო, რომ მან პროცესზე დაასახელა, გეთქვა, რომ არანაირი შეუძლებლობა აქ არ არის და პირიქით სწორედ იმ ტექნიკური აღჭურვილობის პირობებში, რაც დღეს არსებობს, ძალიან მარტივია, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა განახორციელოს პარალელური მოსმენები, უკანონო მოსმენები და ესეც კი აღნიშნა, რომ მაგალითად მისნაირ სპეციალისტი ამ სისტემის დაყენებაში მხოლოდ ხოთ 5000 ევროს აიღებდა და არანაირი სხვა პრობლემა არ იყო. ანუ მან შეისწავლა ეს სისტემა, რაც აქ არის. რა თქმა უნდა, იგი გაეცნო ამ სისტემას, ბოლომდე ამ სისტემის გაცნობა შეუძლებელია, იმიტომ რომ სახელმწიფო საიდუმლოებას წარმოადგენს და ესეც თავისთავად კიდევ უფრო ართულებს სიტუაციას. მაგრამ ის, რაც არის საჯარო, იქიდან გამომდინარე, მას სწორედ ეს აღნიშნა, რომ ძალიან ბევრ ხვრელს ტოვებს აღნიშნული სისტემა იმისთვის, რომ უკანონოდ იყოს გამოყენებული და ამიტომ ვინაიდან ამ ტექნიკური აღჭურვილობის აბსოლუტური კონტროლი არ შეუძლებელი, მათ შორის ინსპექტორის მხრიდანაც, ერთ-ერთი ჩვენი დაცვა, ყველაზე ადეკვატური საშუალება დაცვის იქნება, რომ ეს ყველაფერი არ იყოს იმ სუბიექტის ხელში, რომელიც პროფესიულად არის დაინტერესებული, რომ მოაგროვოს მეტი ინფორმაცია, და დაცვის ყველაზე კარგი საშუალება არის რეალურად დამოუკიდებელი ორგანო, რომელიც ტექნიკურად განახორციელებს მოსმენებს. ძალიან საინტერესო იყო ამ ექსპერტის გამოსვლა და ძალიან საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი იყო, ამიტომ ფიქრობთ, რომ შედეგიც რეალური და კარგი უნდა მოყვეს ამ ყველაფერს. რამდენად იყო ინტერესი მესმის, რომ ჩვენ ანუ გავაშუქეთ ეს ამბავი რამდენიმე დღის წინაც და მაგრამ ჩვენი ახლანდელი მსმენელისთვის, ამიტომ გეკითხებით ნიუანსებზე, რამდენად იყო ინტერესი სასამართლოს მხრიდან, აი როგორ დაინახეთ თქვენ ამ ექსპერტის გამოსვლის დროს? ძალიან დიდი დაინტერესება იყო და აქტიურობა და ჩართულობა იყო, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ექსპერტის მოსვლამდე ვიყავით იმ მდგომარეობაში, როდესაც იყო მხოლოდ ერთი მხარე, უსაფრთხოების სამსახური, რომელიც ტექნიკურ დეტალებზე ლაპარაკობდა და სხვა შეს ამასაც აღვნიშნა, რომ ჩვენ საქართველოში გაგვიჭირდა კი არა ვერ შევძელით ვერც ერთი ტექნიკური ექსპერტის მიყვანა სასამართლოში. ეს ადამიანები ჩვენ გვიხსნიდნენ, გვეუბნებოდნენ სისტემა როგორ მუშაობს, მაგრამ ამბობდნენ ყველანი საუბრებში, რომ მე ვერ გამოვალ ამ სასამართლო პროცესზე, იმიტომ რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან არ მინდა შემექვნას პრობლემა. იმიტომ რომ ეს ადამიანები როგორც წესი მუშაობენ ან კომუნიკაციების კომპანიებში, ან სახელმწიფო სტრუქტურებში და მათ სასამართლო პროცესზე გამოსვლა გარკვეულ პრობლემებს შეუქმნიდა. ამიტომ ესეთ სიტუაციაში ვიყავთ, რომ ჩვენ ლაპარაკობდით იმ ტექნიკურ დეტალებზე, რომლებიც ჩვენმა ექსპერტმა და დასწונה, მაგრამ ალბათ ჩვენ იურისტების სიტყვას ამ შემთხვევაში ვერ ექნებოდა ის წონა, რაც გარკვეული ტექნიკური ექსპერტის სიტყვას ექნება. და ამიტომ ეს გამოსავალი ვიპოვეთ ამგვარი და მქონდა ძალიან კარგი გამოსავალი, რომ მოვიწვიოთ ძალიან ავტორიტეტული ექსპერტი, რომელმაც გასცა ამ ტექნიკურ კითხვას პასუხი და რა თქმა უნდა მოსამართლეების მხრიდანაც დიდი დაინტერესება იყო, იმიტომ რომ ალბათ მათაც სურთ, რომ რეალურად გაერკვნენ არა მხოლოდ სამართლებრივ საკითხებში, არამედ იმ საკითხებში, თუ როგორ მუშაობს ეს სისტემა და რა რისკი შემცველია თითოეული მოქალაქეთვის, იმიტომ რომ თვითონ მოსამართლეების მოქალაქეებს წარმოადგენენ და შეიძლება პირიქით ისინი უფრო რისკის ჯგუფი იყვნენ, იგივე დღევანდელი ფარული ჩანაწერებიც რო გავხსნათ, რაც უფრო მაღალ პოლიტიკურ თანამდებობაზე და სახელმწიფო თანამდებობაზე ხარ, შეიძლება მით უფრო კარგ სამიზნეს წარმოადგენდე ფარული ჩანაწერებისთვისაც და შანტაჟისთვისაც. სამწუხაროდ ხომ ასეა. ლიკა საჯაია ჩვენი სტუმარი, ლაპარაკობს რადიო თავისუფლება. 2988327-ია ჩვენი საეთერო ნომერი და მსმენელია ხაზზე დილა მშვიდობის. გამარჯობა, გამარჯობა. ისალებით თქვენ სტუმარს.
ჩეხი ბარსებულს საკითხს. ისი კარგად ლაპარაკობს პრობლემაზე, თან გეგონება მღერისო. რომ სასიამოვნო მოსმენია. რა ჩეხება. ასეთი კომპლიმენტი ხო, ორიგინალური იყო ის. რა ჩეხება ხო ამ საკითხს. დიახ, დიახ. ისიც ეს საქმე აი რატომ ხაც ისეთი შეგრძნება მხდება, რომ აი ეს არის სრული რუსული ნარატივი, იმიტომ რომ ჩვენ კარგად გვახსოვს რა გაუკეთეს საგარეო საქმეთა მინისტრი ადამიანს, რომელსაც აღიზიანებს სახელმწიფოში ეს რუსული ოლიგარქიული სისტემა, ანტიდემოკრატიული, რასაც ეხლა ის კატალებსაც ეხლა აპირებდნენ. ეგრეთ წოდებული ჩვენ დასამსახურად ვითომ ახალგაზრდა პროდასავლური პარლამენტის სპიკერი და მისი ახალგაზრდა უიცი ხელის ბიჭების გუნდი ივანიშვილისა, მაშინ ირთვება ხოლმე ეს სისტემა. რაღაც ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ აი სპეციალურად თავს ეს კადრები შემონახული ისეთი რაღაცა მაიმუნებიდეს იმძილები გაკეთებული, რომ საქართველოსი პროდასავლურად მოაზროვნე ძალამ პრაქტიკულად ვერაფერი ვერ გააკეთოს პრორუსული ძალის საწინააღმდეგოდ. სხვა რა შეიძლება ვთქვა ეხლა? არ ვიცი ეხლა ამას ემთხება თუ არა. 10 საათით იყო ჩამოფენილი ვიღაცა ოლიგარქი, ხო? რამდენიმე დღის წინ აეროპორტში და ისა რაღაც საქმეს ალაგებდა ეთყობა ივანიშვილთა რუსული ოლიგარქი, რომელიც პრაქტიკულად მაინდამაინც მისაღები არ არის ამერიკელებისთვის. რა ხდება საქართველოს ვერ გავიგე, ამას უკავშირდება ეს მოვლენა თუ არა? არ ვიცი, იმიტომ რომ რაღაცნაირად რუსული ცდილობს ყველანაირად დაგვიპყროს. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ივანიშვილი თვათმარცვლად ამის მომხრე არ იყოს, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ის ამისთან რაღაცეებზე უარს არ იძახის და ვერ იძახის, იმიტომ რომ ზუსტად მისაწინააღმდეგოდ განხორციებულ საქმეს მოება ეს მის სასარგებლოდ, რომ სხვა მეტყობა კიდე აღარ გაბედოს. თან ეს კეთდება ქალბატონებზე, არა? ხო, მეორე შემთხვევაა რა, ერთ მინისტრს გაუკეთეს, ერთ უკეთე პარლამენტის იურიდიული სამსახურის განყოფილების თავმჯდომარეს. ეხლა მეტი რაზე ვილაპარაკოთ? აი სრულ რუსულ დურაკოვაში ვცხოვრობ, მეც არაფერში და მაინტერესებს ეს ვიდეო გაგრძელდება, მე მჯერო ის ფრაზა რაც მესელიამ გალაქტიონის ლექსიდან ამოიღო, აი ათიანში არის მოთხმული ივანიშვილის ცხოვრებაზე საქართველოში მისი ჩამოსვლის დღიდან, რაც ის მან დაივიცხა თავისი დაპირება და მხოლოდ უნდა დანარჩენი ცხოვრება ნეგატივიდან გამომდინარე პოზიციებით გამოძრეს, მაგრამ ყველაფერს აქვს რესურსი, როგორც სააკაშვილის შეშინებითაც, ისე იმ პოზიციების რაოდენობასაც და ესენი დიდხანს ვერ გაძლებენ მოჩას, იმიტომ რომ ვენესუელის შემდეგ მაგათი ჯერი დადგება. აი რა ხდება ვენესუელაში, ასე რომ რუსეთი წააგეს ვენესუელას და მიყვება მე ზეთ საქართველოს თავისი ოლიგარქებით. მე ესე მგონია. მადლობთ ზარისთვის. 2988-327-ია ტელეფონის ნომერი. კითხვა ხო ნაკლებად იყო მოსაზრება, თუ გნებავთ ძალიან შეხმიანეთ. დიდი მადლობა სვენას, ძალიან სწორად იყო აღნიშნული, რომ ეს არის რუსული ნარატივი და ეს არის ის მეთოდები, რომლებიც გამოიყენება არადემოკრატიულ ქვეყანაში, რომელიც გამოიყენება ჩვენ მეზობელ ქვეყანაში და რომელიც გამოიყენება ეგრეთ წოდებული კაგებეს მართველობის დროს. კანონმდებლობაზე აღნიშნავდით და მოსმენების სისტემაზე და ესეც ალბათ საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლებისთვის, რომ სწორედ ეს მოსმენების სისტემა, რაც დღეს საქართველოში არის, ერთადერთი არის რუსეთში. და სხვა ჩვენ სტრასბურგის სასამართლომ მიიღო რამდენიმე წლის წინ გადაწყვეტილება, როდესაც რუსეთში არსებული ეს სისტემა უკანონოდ ცნო. ასევე ვიტყოდ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმით, რა ფორმითაც ჩვენ დღეს გვაქვს ესეთი ძლევა მოსული, ყველანაირ ძალაუფლება რო აქვს, ერთი მხრივ კონდაზურვა, მეორე მხრივ გამოძიება, აქვს თავისი დაკავების საკანი, აქვს აღჭურვილობა, ცრემსადენი და ასე შემდეგ. ესეთი უსაფრთხოების სამსახურის შეუფერებელია დემოკრატიული საზოგადოებისთვის და ესეც ყველაზე უფრო თავისი ფორმითა და შინაარსით ალბათ იმ საბჭოთა კაგებეს გავს. და რა თქმა უნდა, ეს მეთოდებით ბრძოლათ, ამ შანტაჟის მეთოდებით ბრძოლას მიუღებელი არის ევროპული და ცივილიზებული სამყაროსთვის და ჩვენ სწორედ ამასაც აღვნიშნავთ, რომ ეს არის არამარტო ერთი კონკრეტული ადამიანის ძალიან მნიშვნელოვანი უფლების დარღვევა, ეს არის მოვლენა და ფაქტი, რომელიც ხელს უშლის ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას, იმიტომ რომ ქვეყანა, რომელიც მიდის ამ გზით, ის შეუძლებელია მივიდეს დემოკრატიულ სახელმწიფომდე. რა თქმა უნდა, ეს ამბავი რომ არ არის ერთი კონკრეტული პირის
ინტერესი სწორედ ამიტომაც მსჯელობთ, სწორედ ამიტომაც აკეთებთ თქვენც იმას, რასაც აკეთებთ და გამთიმნა ბიჯებს, ლაპარაკობს რადიო თავისუფლება, მსმენელი გყავს აგერ პირველი ნაწილის ბოლოსკენ და მოусმინოთ და შემდეგ გამოვეხმაუროთ. დილა მშვიდობის, ბძანეთ. დილა მშვიდობის, ქალბატონო ნინო, მე თქვენ შარშენაც დაგიკავშირდით. ერთი ორი თვის წინ და თქვენ შემპირდით ნამდვილად, რომ თქვენ ამ საკითხს შეისწავლდით, მაგრამ რაც მე გისმენთ, მოკლედ ამაზე არ ქონიათ საუბარი და ეხლა რადგან ესეთი სტუმარი ყავთ, მე მგონია, რომ ისიც კომპეტენტური იქნება, ისევ შეგახსენებს. ესე იგი, საქართველოს მთავრობას თავის გვერდზე უდევს ოფიციალურ გვერდზე GOV.GZ-ზე რო შეხვალთ, უდევს ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ ინფორმაცია, რაც არის სრულიად აღმაშფოთებელი. სამხრეთ ოსეთის შესახებ მაგალითად ის წერს, ერთ აბზაცზე გეტყვით, მარტო ყველა აბზაცზე მაქვს შენიშნა, რომ ესე იგი როდის შეიქმნა არწერ სამხრეთ ოსეთი ეგრეთ წოდებული და რო დაიშალა და სად მდებარეობდა არწერს, ეხლა სად მდებარეობს იმას წერს და რა ესაზღვრება. და თურმე რომ დაიშალა, კი არა, გაუქმების შემდეგ რო გადანაწილდა მისი, ანუ სამხრეთ ოსეთის ტერიტორია გადანაწილდა საქართველოს რეგიონებზე, როგორც არის საჩხერის, ონის, ქარელის, გორის, ახალგორის, ჯავის რაიონები. გამიგეთ რა არის? ხო და ამაზე მე მივწერეს მამუკა ბახტაძეს, რა თქმა უნდა, აგვისტოში არანაირი რეაქცია არ არის, გადაცემული აქვს ეს ჩემი წერილი და დაწერილია ბატონ დავით ორაგველიძეზე, რომელიც არ პასუხობს. ამის შემდეგ ქალბატონ ეკა ვესელიას, რადგან საია მირჩია, რომ ვის შეუძლია რომ ეს სამარცხვინო ინფორმაცია აიღონ და შეაცვლებინოს მოკლედ თავრობას, იმიტომ რომ მე ერთი ადამიანი ვარ, ვიღაც ჩვეულებრივი მოქალაქე და მე არ მისმენენ, ხო? სრულიად მოღალატური და სრულიად რუსული ინფორმაცია. ხო და მიმირჩიეს, ესე იგი, ქალბატონი ეკაბესელია შაშენ ხდებოდა და ბატონი ირაკლის ესიაშვილი. ორივეს მივწერე 21 ნოემბერს. 7 დეკემბერს ხა გაუგზავნა ისევ ეს ჩემი წერილი ქალბატონმა ეკამ, ხოლო საგარეო საქმეთა მინისტრს, ხოლო სესიაშულმა საგარეო საქმეთა მინისტრს გაუგზავნა ჩემი წერილი და იმას რა ქვია, ნუ მთავრობასაც. არანაირი რეაგირება არ არის. აი გთხოვთ რა, შეისწავლეთ რა, ნახეთ, აი სამხრეთ ოსეთის შესახებ რა წერს ჩვენი მთავრობა. ქართულადაც და ინგლისურადაც წერს, ხო? ამას ხომ მარტო ჩვენ არ გითხულობთ არა? და იცით როგორ უწერიათ? უზენაესი საბჭო მაგალითად ინგლისურად თარგმნილი აქვს როგორც უზენაესი სასამართლო. და მე ვარს ვამბობ, რომ მივიღო ის, რომ შეეშალათ ან შემთხვევით არის ეს გაკეთებული. ძალიან გთხოვთ ამას მიაქციოთ ყურადღება. მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. დღეს ჩვენ ლაპარაკობთ პირადი ცხოვრების ამსახველი ფარული ჩანაწერების გავრცელების პრობლემაზე, ზოგადად ადამიანის ამ თვალსაზრისით ადამიანის დაცულობის პრობლემაზე საქართველოში და კონკრეტულ ამბავს უკავშირდება ეს კონკრეტულ პოლიტიკოს აქტიურს და შესაძლებელია კი არა და გააქტიურებულს კიდევ გარკვეული კუთხით ბოლო ხანს, რაც უკავშირდება კონკრეტულ პროცესს და ეს უკავშირდება სასამართლო სისტემას, პოლიტიკურ პროცესებს, დაპირისპირებას უმრავლესობაში, საპარლამენტო უმრავლესობაში. და ჩვენ ვლაპარაკობთ ლიკა საჯაიასთან ერთად, ის გახლავთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საპარლამენტო მდივანი. ვლაპარაკობთ ასევე თქვენთან ერთად, თუ კი ამის სურვილი გექნებათ, 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი, 2988327. ვიდრე გავაგრძელებ საუბარს, მინდა მსმენელს ვუთხრა, რომ დღეს დილით გამოქვეყნდა ჩვენი ეთერის დაწყებამდე სულ ცოტა ხნით ადრე თქვენი, ასე ვთქვათ, კოლგა ორგანიზაციის, ხო შეიძლება ასე ვთქვათ, საერთაშორისო გამჭვირვალობის, ანუ საერთაშორისო ოფისის მიერ კორუფციის აღქმის ინდექსი, რომელიც ქვეყნდება ხოლმე ყოველ წელს და ჩვენ ამის შესახებ ვლაპარაკობთ. მიუხედავად იმისა, რომ საქართველო აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის რეგიონის ლიდერად რჩება, თუ მთავრობა სასწრაფოდ არ გადადგამს ნაბიჯებს ინსტიტუტების, მათ შორის სასამართლოს დამოუკიდებლობის უზრუნველსაყოფად, და არ დაუჭერს მხარ სამოქალაქო საზოგადოებას, მდგომარეობა შეიძლება ადვილად გაუარესდეს. ეს გვეუბნება ეს ანგარიში საქართველოს შესახებ, რომლის თაობაზეც
კიდევ უფრო მეტად დეტალურ ინფორმაციას ჩვენ დღის განმავლობაშიც მოგაწვდით. ანგარიშში არის ასახული მსოფლიოს 180 ქვეყანასა და ტერიტორიაზე ვითარება. შარშანდელთან შედარებით საქართველო არის 5 საფეხურით დაწინაურებული და არის 41 ადგილზე. თუმცა არის ესეთი, ასე ვთქვათ, მკაცრი შეფასება გასულმა წელმა ცხადყო, რომ საქართველოში დემოკრატია უკან დახევის წინაშეა, რაც მაღალი დონის კორუფციის საფრთხეს ქმნის, ნათქვამია ანგარიში. ამის მიზეზად სამართალდამცველთა ანგარიშვალდებულების სიმცირე, სასამართლო სისტემაში არსებული კორუფცია და პოლიტიკური ჩარევები, სახელმწიფოს მიტაცება და სამოქალაქო საზოგადოებაზე მთავრობის მხრიდან მხარდაჭერილი თავდასხმები სახელდება. მიუხედავად მთავრობაში კორუფციის და დარღვევების შემთხვევების სასწრაფო გამოძიების საჭიროებისა, საქართველომ ვერ მოახერხა შეექმნა დამოუკიდებელი უწყება, რომელიც ამ ფუნქციას განახორციელებდა და უსჯელობა ასაზრდოებს მოსახლეობის უნდობლობას. საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევის მიხედვით მოსახლეობის 36% სჯერა, რომ თანამდებობის პირები ძალაუფლებას პირადი სარგებლობისთვის იყენებენ. ნათქვამია ანგარიში და ასევე შეგიძლიათ სრულად ამ ანგარიშს სხვა ქვეყნების მდგომარეობასაც გაეცნოთ Transparency International-ის საიტზე. კორუმპირებულ ქვეყნებს შორის არიან აზერბაიჯანი და რუსეთი 152 და 138 ადგილებზე. შესაბამისად, ყველაზე ნაკლებად კორუმპირებულ ქვეყნებს შორის ლიდერობენ დანია, ახალი ზელანდია და ფინეთი. აი ესეთია ვითარება. სხვაჩერც არის საინტერესოა ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, სწორედ კორუფციული დანაშაულების გამოძიება სახელდება და უკვე რამდენიმე წელია არა სამთავრობო სექტორი ვითხოვთ, რომ კორუფციული დანაშაულების გამოძიებისთვის შეიქმნას დამოუკიდებელი ანტიკორუფციული სააგენტო, რომელიც გამოიძიებს კორუფციულ დანაშაულებს, იქნება ვთქვათ იგივე დეკლარაციების შემოწმებით დაკავებული. ჩვენ ეს საკანონმდებლო წინადადება წარდგენილს ჰქონდა ჯერ კიდე წინამოწვევის პარლამენტში, რომელმაც არ განიხილა და წელს უკვე ევროპარლამენტის რეკომენდაციას ამასთან იყო დაკავშირებული და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური არ უნდა იძიებდეს კორუფციულ დანაშაულებს. დღეს სწორედ ეს სისტემა გვაქვს, თორსა ყველა კორუფციულ დანაშაულს იძიებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი რისკია ერთ-ერთ მხრივ იმის, რომ მათ გავლენა მოიპოვონ საჯარო მოხელეებზე და მეორე მხრივ გამოძიების ეფექტურობაზეც. ამიტომ ფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის ძალიან ლოგიკურად გადაჯაჭვული და აუცილებელია, რომ ეს საკითხიც მოგვარდეს და კორუფციული დანაშაულები დამოუკიდებელ სააგენტოს გადაეცეს. სხვადასხვა წლის ბოლოს იყო პარლამენტში წარდგენილი კანონპროექტი, რომის განხილვაც ახლაც მიმდინარეობს, როდესაც ყველა სახის კორუფციულ დანაშაულს, მთელი სამოხელეო დანაშაულის თავზე უნდა გავრცელებულიყო ფარული მოსმენები. დღეს, როგორც ვიცით, არსებობს მხოლოდ გარკვეული ძალიან მძიმე დანაშაულები, ძიმე და განსაკუთრებით ძიმე და სხვა ძალიან დიდი მნიშვნელობის დანაშაული, რომელზეც კანონი იძლევა შესაძლებლობას, რომ ფარული მოსმენები განხორციელდეს და პარლამენტში მთავრობამ შემოიტანა კანონპროექტი, რომლის თანახმად მთელ სამოხელეო დანაშაულის თავზე უნდა გავრცელებულიყო ფარული მოსმენები, რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი უკან გადადგმული ნაბიჯი იქნებოდა, იმიტომ რომ ეს არ არის ის სტანდარტი, რაც ევროპას ახასიათებს და ერთგვარად კურიოზული სიტუაცია შეიქმნა მდგომარეობაც, როდესაც გაუფრთხილებლობით დანაშაულზე უნდათ რომ დაუშვან ფარული მოსმენები და თუ ადამიანი გაუფრთხილებლობით დანაშაულდა, თვითონ არის ის წინასწარ უნდა დაშავოს, რას უნდა უსმინო. ჩვენ ძალიან ეს გამოвихმაურეთ ამ კანონპროექტსაც და მაშინ კაბესელია იყო ჯერ კიდევ ურდო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარემ და მას კანონის განხილვა შეაჩერა და თქვა, რომ კიდევ ერთხელ უნდა დაუბრუნდეს კომიტეტი და ძალიან საფუძვლიანად იმსჩელოს ამ კანონს. ლიკა საჯაია საპარლამენტო მდივანის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსი არის ჩვენი სტუმარი და მსმენელი ყავს ხაზზე კიდევ ერთი დილა მშვიდობის. Я გამარჯობა, მოგესალმებით ქალბატონ, მოგესალმებით ქალბატონ ლიკას. Ну, რა თქმა უნდა, ძალიან უსიამოვნო ახლა ამის მოსმენა, თქვენ რაზეც მოყევით. წარმოგიდგენთ, როცა ვთქვათ დეპუტატის მიმართ ესეთი რამე შეუძლია გააკეთოს, ასეთი ბინძური რაღაცა, ვთქვათ სახელმწიფო სამსახურს თუ ვიც არის ამის მიზეზი, რა შეუძლია ჩეულებრი მოკალაკეს გაუკეთოთ, გაუკეთონ ხოასია და ხომარ გონიათ ქალბატონ ლიკა, რომ ჩვენ აი თავის დროზე როცა სააკაშვილის რეჟიმი შეიცვალა და სწორედ მიხეილ სააკაშვილია დამნაშავე ამ ყოვლად აი უღირსი რაღაცების მოგონებაში, რაც აი ელემენტარულ აი კაცურ მორალშიც რო აღჯდება,
რადგან მის დროს დამკვიდრდა ეს ყველაფერი ცუდია, ესეთი პირადი ცხოვრებიდან ამსახველი მასალების გამოყენება ადამიანის შანტაჟის მიზნით და ხუარ გონიათ თქვენ რომ 2012-ში როდესაც აი სამართლიანობის აღდგენის მოთხოვნით მოვიდა ეს ახალი მთავრობა დასავლეთიდან ალბათ უნდობლობა იყო ჩვენს მიმართ რომ ჩვენ ალბათ რაღაც აი გადავამლაშებდით შეიძლება ამაში და არ მიეცა სათანადო რეაგირება თუნდაც იმ ფაქტს ვეღა რატო უნდა იყოს მოსამართლეების პრობლემა იმის მერე 7 წელი გავდა და კიდე მაგას რაზე უნდა ვებძოდეთ ჩვენ ხო ანუ მაშინვე არ მიეცა შეფასება ყველაფერს ყველა საქმე არ იქნა გამოძიებული აი იცით როგორი განცდა გვაქვს რომ დასავლეთს აი ეს დემოკრატია ჩვენთვის აქვს რაღაც აი second hand ანუ ჩვენ გვიდგება როგორც იცით აი რაღაც მეორადი სტანდარტები ანუ საკუთარ ქვეყანაში აი ხორცაკებ მანქანაში ატარებენ აი უვადო მოსამართლედ ვისაც ნიშნავენ ანუ აი სასაული მოთხოვნებია ყოველგვარი პროცესი საჯარო ყველაფერი და ჩვენთან კი ასე ჩვენ ხა უვადო უნდა დაგვენიშნა ხალხი რომელმაც ცხოვრება ამახინჯებს ადამიანების რა და აი რამდენად პატიოსანია მათი მიდგომა ჩვენ რამდენად გვენდობიან ჩვენ ბოლომდე აი მე იცით რა ვფიქრობ რა ხა თქვენ რუსული ნარატივი ახსენეთ კიდევ რაღაცა ჩვენ მე ესე მგონია რომ ჩვენს უნიათობას პირველ რიგში ჩვენ თავს გულისხმობ რომ იმიტომ რომ საზოგადოება არის დამნაშავე რომ ჩვენ ამდენს გვიბედავენ ჩვენ ჩვენს უნიათობას ყველაფერს ვაბრალებთ აი რუსეთი ან ამ სამწუხაროდ სპეკულაციისთვის არჩევნების წინაც შეესწრები რომ აი შენ რუსეთის აგენტი ხარ ეს 25 წელია სულ კრემლის აგენტი სულ ჩვენ ხა ბოლო ფაქტიურად 94 წლიდან ჩვენ და ნატოსთან ურთიერთობა გოგ დაწყებული 97-დან ევროს ანუ თუ კი რამე შეიძლება ჩვენ მთლიანად ვართ ეხლა რასაც ქვია დასალური ორბიტის ქვეშ ვეხვეწებით თუ მიგვიღებთ მიგვიღებთ ნატოში ნატოშიც არ გვებულობენ ევროკავშირშიც ვერ შევდივართ და აი ბოლო მაინტერესებდა ანუ სანამდე უნდა ვიშვირო ჩვენ ხელ აი ყველაფერში რაღაც მოძებნით თუ აქვს აი ამ სახელმწიფო სამსახურს ზუსტად ისეთი წყობა როგორც აქვს რუსულს რატო არ ცვლით ანუ რატო ისე რუსეთისკენ პრობლემა ხომ ჩვენი ანუ ჩვენ ვართ სიმართლე მაპატიეთ ბევრი დრო დიდი მადლობა დიდი მადლობა 2988327-ა ტელეფონის ნომერი გისმეთ ქალბატონ ლიკა ლიკა საჯაია ჩვენი სტუმარი რა თქმა უნდა დავეთანხმებით მსმენელს რომ პრობლემა ჩვენშია პრობლემა არ არის კითხვა სამდა თან პასუხობთ რა თქმა უნდა ჩვენშია პრობლემა ჩვენ რა გვინდა და რა გზით მივდივართ იგივე აი ხა სასამართლო პრობლემა სისტემაში არსებულ პრობლემებზეც საუბრობდით და ის მოსამართლე რომელზეც ჩვენ საუბრობთ რომ უვადოდ დაინიშნა ერთ-ერთი მოსამართლე მურუსიძე. მის ხუთ გადაწყვეტილებაზე აქვს სტრასბურგის სასამართლოს გამოტანილი გადაწყვეტილება და აღნიშნა რომ მისი ამ მოსამართლის მიერ გამოტანილი ხუთი გადაწყვეტილება იყო არასწორი, იყო უკანონო და უხეშად და არღვია ადამიანის უფლებების ევროპული კონვენცია. ამის შემდეგ, როდესაც ჩვენ სახელმწიფო ისევ ამ მოსამართლეს ნიშნავ უვადოდ მოსამართლეს, რომელზეც გითხრა ევროსასამართლომ, რომ ძალიან მარტივი და ადამიანური ენით, რომ ვთქვათ, ან არ ვარგა, ან არ იცის ამ მოსამართლემ რა უნდა აკეთოს. ამ შემთხვევაში მე ვიტყოდ, რომ ის ევროპაც უძლური, ასე იგი, შენ გინდა ასეთი სასამართლო სისტემა, შენ გინდა ასეთი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, როგორიც გაქვს და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ვერ ჩამოვა აქ ევროპა, ევროკავშირი და ვერ აგიშენებს დემოკრატიას. ისინი გამოთქვამე რეკომენდაციებს, გამოთქვამე შენიშნებს, მათ ძალიან დიდი ნდობა გამოგვიცხადეს, როდესაც ასოცირების შეთანხმებას მოეწერა ხელი და ეხლა უკვე ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, ჩვენზე დამოკიდებული, ნამდვილად ისინი გამადიდებელი შუშით აკვირდებიან საქართველოში მიმდინარე დემოკრატიულ პროცესებს და ყველა ესეთი ფაქტი, იგივე ის ფაქტი, რომელიც გუშინ მოხდა, ძალიან მნიშვნელოვნად აზარალებს ჩვენი ქვეყნის რეპუტაციას და თელ ამ ამბავში ალბათ ეს ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ფაქტორია. სულ სხვა ეფექტზე თქვის, თქვენ და იმსმენელმაც ამით დაიწყო, თუ კი დეპუტატის მიმართ შეიძლება ეს გააკეთონ, მით უმეტეს თქვა სხვა მოქალაქის ნაკლებად დაცულა და ვინც ითულება იმათ მიმართ, მით უმეტესო თუმცა ინტერესიც არის სწორედ ესეთი პოლიტიკურად აქტიური ფიგურების მიმართ, როგორც წესი სამწუხაროდ. და რაც შეეხება კორუფციის საკითხს, რადგან მანგარიშსაც შევეხეთ, მსმენელმა შეიძლება იფიქროს, ხო არ ვიცი, თავში შეიძლება კითხვაც იყოს, რა რატომ არ არის ეფექტიანი კორუფციასთან ბრძოლა
ბრძოლა თქვენი ნახკმი, თქვა რატომ არის ეფექტიანი ის სისტემა, ხომ აკავებენ ხალხს აგერ ხშირად გვესმის საკმაოდ ასე ვთქვათ, საჯარო მოხელეების დაკავების შესახებ, სწორედ ამ ბრალდებით, ჩემ კითხვასაც უპასუხეთ, სმენელს მოусმინოთ ჯერ, რომ არ ვალოდინოთ. დილამ შვიდობის. გამარჯობა, გესმით ხო ხომ? კი, გესმის, ბძანეთ. ძალიან კარგი. ქალბატონო, თქვენ სტუმარს მიმართავ, მე არ ვიცი პარლამენტარებს, მთავრობას, მინისტრებს, არ ვიცი. არსად არ შემხვიდრია ეს ხალხი და ვერ გეტყვით მათ აზრს, მაგრამ ძალიან ბევრი ხალხი მხვდება ესეთი რა რიგითი ადამიანები, თქვენნაირი, ჩემნაირი და მას იქ რომ იხსენებია პარლამენტი, მთავრობა, სასამართლო, ხო რაღაცებზე, ხო ჩვენ ხო ვლაპარაკობთ ხოლმე. უმრავლესობა, ქალბატონო, ამ ადამიანებს უშვერი სიტყვებით აგინებს, ლანძღავს, არ ვიცი, ეცინება, უნდობლობას უცხადებენ, არ შეერათ და ჩემთვის რომ მოუხედიათ, უთხრიათ, რომ არა, რას ლაპარაკობთ, კაცო, რა პარლამენტი, რის პარლამენტი. ესეთი რაღაცები და შენ რაღაც ვერ ახარ ეთყობა, ვისი იმედი გაკაცო, საცხოვრობ არ იცი, რასთან გვაქვს საქმე, ამდენს რომ ლაპარაკობთ და ლაპარაკობთ, სრული სერიოზულობით, რატო არ აქვს ნდობა ამ ქვეყანაში, არც მთავრობას, არც სასამართლოს, არც კანონს საერთოდ, არც კანონის დამწერს ნდობა არავინ და არც მით უმეტეს ვინც ამ კანონი უნდა აღასრულოს. მადლობთ. მადლობთ. ნდობა სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ. ძალიან დაბალია. და არჩეულების მიმართაც მათ შორის. ძალიან დაბალი არის ეს ნდობა, როდესაც ჩვენ ვეცნობთ ხოლმე ამ ნდობის შედეგებს, ყოველწლიურად იგივე ინდიაი თუ სხვა კვლევითი ორგანიზაციები აქვეყნებენ კვლევის შედეგებს და რა თქმა უნდა ძალიან დაბალი არის სახელმწიფო ინსტიტუტების ნდობა. როგორც წესი, ყველაზე მაღალი ნდობა მაინც ეკლესიას აქვს ხოლმე ჩვენს ქვეყანაში. ეს ძალიან ბევრი ფაქტორით არის განპირობებული. პირველ რიგში იმით, რომ ხალხს აქვს ადეკვატური აღქმა იმ ყველაფრის, რაც ხდება ქვეყანაში და შეუსრულებელი დაპირებები იწვევს ამდობა სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით. რანდობაზე შეიძლება იყოს საუბარი, როდესაც ამდენი წელი წინა ხელისუფლების რეჟიმის დროს ჩვენ ხედავდით ტოტალურ უსამართლობას და დღეს ხედავთ იმას, რომ იგივე გირგულიანის სულხან მოლაშვილის საქმეების მოსამართლე უვადო მოსამართლედ გაამწესეს. ამ შემთხვევაში ძალიან რთული იქნება საზოგადოებას მოთხოვა პასუხი იმაზე, თუ იგი რატო არ ენდობა სასამართლოს. რა თქმა უნდა, შეუძლებელია ამ სიტუაციაში ენდო სასამართლოს, ასევე შეუძლებელია ენდო პარლამენტს, რომელიც ისიც კარგად ვიცით, ხო, მნიშვნელოვან კანონპროექტებს რო განიხილავს ხოლმე და დარბაზიც არიელია იმ პარლამენტის წევრებს ენდო, რომელიც სხდომებზეც კი არ დადიან და თავიანთ მოვალეობას არ ასრულებენ. და ვინც უფრო აქტიურად არის ჩახადული და კომიტეტის ხდომებს დასწრებია, ისიც კარგად ეცოდინება, რომ შირად კანონი გადაწაკითხული კი არა, გადაკითხულიც კი არა აქვს და ისე აძლევენ ამ კანონს ხმას. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა საბოლოოდ იწვევს იმ უნდობლობას და საბოლოოდ ეს უნდობლობა იწვევს სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოშლას. უფრო სწორედ ალბათ ქათამიდა კვერცხის ვერსია, სახელმწიფო ინსტიტუტები იშლება, იმიტომ არ არის ნდობა და შემდეგ ეს უნდობლობა იწვევს თავისთავად ამ სახელმწიფო ინსტიტუტების საბოლოო ჩამოშლას. სწორედ ამიტომ არის ახლა ყველაზე აქტიური თემა და ჩვენი კოალიციაც, მარცხაჯულების კოალიცია ძალიან აქტიური ამ მიმართულებით, რომ უნდა გადავარჩინოთ ხელისუფლების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი შტო სასამართლო და ჩვენ უნდა გვყავდეს მოსამართლეები, რომლებსაც ვენდობით და რომლებსაც ვიცნობთ. იმიტომ რომ ნამდვილად საქართველოს მოსახლეობა ამას იმსახურებს, რომ რაღაც პარლამენტში გარკვეული კლანი არ უნიშნავდეს მას უვადოდ მოსამართლეებს. და ჩემს კითხვას მიუბრუნდები რა კორუფციული დანაშაულების გამოძიების საკითხს სისტემაზე, როგორც ეს ხდება, რა რატომ არ უნდა იყოს ისე, როგორც არის სუსი ბრძანეთ ამ სისტემის ფარგლებში ეს, როცა აგერ საზოგადოება ხედავს, რომ ასე ხშირად გამოვლინდება ხოლმე დანაშაული კორუფციული და აგერ ორი დღის წინანდელი ამბავიც რაც უკავშირდებოდა კორუფციულ დანაშაულს ასევე. რა თქმა უნდა, გამოძიება უნდა იყოს ეფექტური. დამოუკიდებელი საგამოძიება სტრუქტურა თუ შეიქმნება, რომელიც ანტიკორუფციულ დანაშაულს გამოიძებს, ეს სწორედ იმის წინაპირობა იქნება, რომ ეს ყველაფერი იქნება უფრო ეფექტური და არ გაჩნდება კითხვები, ხომ არ არის ეს მექანიზმები გამოყენებული პოლიტიკური ანგარიშსწორების მიზნით. აჰა. აი, მეტყვი, აქ არის რისკებზე საუბარი. ანუ მე ვერ
მივიტყოდი და რა ვიცი ალბათ არასწორი იქნება ამის თქმა, რომ დრაკი არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, ამიტომ არის გამოძიება უფრო ეფექტური. არა, პირიქით, როცა იქნება დამოუკიდებელი სტრუქტურის ხელში, უფრო ეფექტური იქნება, იმიტომ რომ იგივე ნებისმიერი გამოძიების დროს, ნებისმიერი დაკავების დროს ჩდება ეს კითხვა, რომ ხომ არისო ეს პოლიტიკური ანგარიშწორების იარაღი. იმიტომ რომ ერთის მხრივ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს აქვს ამგზით კონტროლი სრულად საჯარო სექტორზე, მას აქვს იგივე ეს მოსმენების ტექნიკური აღჭურვილობა და შეუძლია კონდეს უამრავი ინფორმაცია სწორედ ამ მოტივით, რაღაც კორუფციულ დანაშაულებს იძიებს აბსოლუტურად ყველა საჯარო მოხელეზე. აქ არ არის საუბარი მხოლოდ მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირებზე. აქ არის რიგით 200 და 100 ლარი ქრთამის შემთხვევებსაც იძიებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. ხოჩეს როცა ამ კანონს განიხილავდნენ პარლამენტში, მაშინ პარლამენტის წევრებიდანაც იყო კითხვა, რომ გვითხარით რა კავშირშია სახელმწიფო უსაფრთხოებასთან, რაღაცა რიგითმა მოხელემა იყო ქრთამი, რომ პასუხი იყო, რომ საბოლოოდ ეს აზიანებს უსაფრთხოებას, ამ ლოგიკით საბოლოოდ ყველაფერი აზიანებს სახელმწიფო უსაფრთხოებას და მაშინ გამოდის, რომ არც ამდენი სამინისტრო არ გჭირდება და ყველაფერი შეიძლება უსაფრთხოების სამსახურმა აკეთოს. ამიტომ სწორედ დამოუკიდებელი სტრუქტურის შექმნა ერთის მხრივ გამოძიებას უფრო ეფექტოს გახდის და მეორის მხრივ ამაღლებს ნდობას, იმ ნდობას, რომელიც დღეს არ აქვს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, როცა ის კორუფციულ დანაშაულებს იძიებს. ხო, ნდობის საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია, აღქმის საკითხი მნიშვნელოვანია. ბევრი ინსტიტუტის, მათ შორის სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ და აი ის ნაწილი ძიმსჯელობის, მაგალითად ჩვენ მოსამართლების ამბავი ვახსენეთ, როცა მოსამართლე მურუსიძე ცდილობს ამ მტკიცოს ესე რაღაცა მუხლობრივა თუ საქმე ესე ვთქვა თავისი მაშინდელი გადაწყვეტილების კანონიერება, ამ პრიზმაშიც, ანუ მცდარი პრიზმა არის ასე ვთქვა უკვე ამ ეტაპზე, როცა არის ასეთი დამოკიდებულება მის მიმართ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, მათ შორის მედია საშუალებებისთვისაც და ძალიან ნაცნობი კატეგორიაა ეს აღქმის და ესე ვთქვათ განწყობის საკითხი საზოგადოების მხრიდან. იმაზე მნიშვნელოვანი, ვიდრე რაღაცა თვლადი და კონკრეტული შეიძლება იყოს. და ჩვენ ჩვენ არა და როდესაც საქმე უკავშირდება, უბრუნდები მთავარ თემას ჩვენ დღევანდელი საუბრის ფარულ ჩანაწერებს. როდესაც საყოველჯერზე საქმე შეეხება ხოლმე ასეთ ჩანაწერს, იქ არის რომ ეს წინა ხელისუფლების დროს არის ეს თქვა ჩანაწერი გაკეთებული და ახლა ვიღაც იყენებს. ჩვენ გვახსოვს ასევე პროცესი, რომელშიც არასამთავრობო ორგანიზაციები, თქვენი ორგანიზაციის ხელმძღვანელის მონაწილეობა, განადგურების პროცედურა, ხო, გვახსოვს ეს ჩანაწერების და დისკების. რამ შეიძლება და პრაქტიკულად შესაძლებელია თუ არა დაზღვევა ამისი? შესაძლებელია თუ არა და საჭირო იყო თუ არა სწორედაც ამ ჩანაწერების მოძიება მაქსიმალურად, შეიძლება 100%-ით ვერა, მაგრამ ბოლომდე, თუ კი ეს ელექტრონულად არის, მით უმეტეს შეიძლება ხომ მიგნება გარკვეული ტექნოლოგიებით და ამის განადგურება, რაც ვთქვათ, გამოძიებისთვის არ იქნებოდა საჭირო და ამის კონტროლი წარმოგიდგენიათ საერთოდ? სულ ფიქრობ ხოლმე ამაზე. მაშინ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი იყო, იმიტომ რაც განადგურდა, ეს იყო მხოლოდ ამ მხოლოდ ინტიმური შინაარსის კადრები. და სწორედ იქნა ეს გადაწყვეტლება მიღებული, არასამთავრობო ორგანიზაციებიც იყვნენ ჩართლები, რომ აი ეს მთელი ეს სიბინძურე უნდა მოშორებოდა ქართულ პოლიტიკას, იმიტომ რომ უამრავი სხვა რამ გადაეცა გამოძიებას და არც ერთ მათგანზე შედეგი არ დამტკარა. ამიტომ ეს რაც განადგურდა, იყო ძალიან ინტიმური ხასიათის კადრები და რა თქმა უნდა იყო ის რისკიც, რომ სადღაც არსებობდა მეორე ფაილი, სადღაც არსებობდა ეს დოკუმენტი და შემდეგ უკვე როდესაც ეს უკვე ამ ხელისუფლების პირობებში ჩნდება ხოლმე ეს კადრები, ერთის მხრივ ისმის ქართული ოცნების და მათი მომხრეების მხრიდან, რომ ამას ისევ ნაციონალურ მოძრაობის წევრები აავრცელებენ, ნაციონალურ მოძრაობის წევრების მხრიდან, მათი მხარდამჭერების მხრიდან ისმის კვირთ არგუმენტ, რომ თქვენ ხელშია ეხლა და კაცო თქვენ ხართ ხელისუფლებას და კიდე ჩვენ როგორ გვისმენთ. ძალიან სამწუხაროა და აღნიშნა კიდეც ის, რომ დამზადებას დასჯადია და მისი გავრცელება ლებას დასჯადია და თუ კი დაუშვათ, რომ მაგალითად ერთი ხელისუფლება იყენებს მეორე წინა ხელისუფლების მიერ კანონდარღვევით დამზადებულ ჩანაწერებს, რა ვიცი, ჩემთვის ცოტა რთულია უპასუხოთ, ხო, რომლის ქცევა უფრო ამორალური. ალბათ ორივეს ქცევა არის აბსოლუტურად ერთნაირად ამორალური. და ისეც გვახსოვს, რომ უდმეთ როცა ჩდებოდა ხოლმე ეს ფარული ჩანაწერები, რომ ამბობდნენ, რომ აი ესო ნაციონალურმა მოძრაობამ გაავრცელა. თუმცა ხა გუშინდა ფაქტს რაც შეხვა კონტექსტიდან გამომდინარე, ძალიან ნაკლებად
დაჭირდებოდა ალბათ ხო მათ ამის გავრცელება და ლოგიკური უფრო ის არის რა თქმა უნდა რა როგორც კი ხელისუფლების წინააღმდეგ კრიტიკულად განწყობილი არის აქტიური პირი და ამ განცხადებებს აკეთებს ვთქვათ მაშინ ჩნდება ხოლმე ეს ჩანაწერები და რა არის ახლა მთავარი მოთხოვნა და მოლოდინი ნახევარი წუთით არ დაგვასრულებთ მთავარი მოთხოვნა კიდევ ერთხელ და არაერთხელ არის ის რომ გამოიჩინოს ხელისუფლების პოლიტიკური ნება სამართალდამცავებმა შეასრულონ ეფექტურად თავიანთი ფუნქცია და საბოლოოდ იქნას გამოძიებული ეს დანაშაული და წერტილი დაესვას ამ ქვეყანაში ფარული მოსმენების ჩანტარს ეს ფიქრობთ რომ იმხნად ნიშნულოვანი თემაა და იგი ეხება იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ყოფილ თავმჯდომარეს რომელმაც სასამართლო სისტემას წინააღმდეგ გააკეთა მწვავე განცხადებები ფიქრობთ მთავარი პროკურორიც უნდა გამოვიდეს ალბათ და თუმცა დაინტერესდა სამ საქმით და ეფექტურად და დროულად იყოს გამოძიებული. ლიკა საჯაია, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საპარლამენტო მდივანი იყო ჩვენი სტუმარი. რადიო თავისუფლების დილის საუბრებს უსმენდით თქვენ და მეგემშვიდობები თვალამდე.